Are ceulebriv. Pecanaze, ceul samșoblose, da, vis simti drepsa, da, ghirsebebze, da, betahmeba, ceulei mahorebele, rom, ceulei pecanam didaria, da, visi pune bit, culturul, istoriul, zeglebita, tu tradiție, bit, da, miuhedeva, teritoriul, simțiri, sa arar se bub, spahare, rom, elsac, da, visi camur ceul, da, mahasia tebeli, nișan tu seba, argaci des, da, maciori, zeirtir, camur ceul, adgils, n-am dula, dica, vesacara, da, romlis, undidres nacil, sa seve, ara materialuri, cultura, sarmu adgens, saboranos, momza de bis, cesi, tradiție. Tradiția, când a gândit amici halchuri sătșcii să vede tradițiul ei aici romeli erti, măcule de sara materialuri culturali zecle bisișcămune toale romita tăcuie, dar dasture bula da sua macopt, dar aga muarcev zăcare scuac ut chei bizgan roric ne bazabchuli otzi otz desami dar a dachu de bătia soldam suane bel sami martule bi tamas cioni stumre bi guet cuian zuiat zuiat sira bize, video orgolis regisor romel sat zaler malei chilov cioni tele macure belida, na produceri a sebe am video orgolis de zaura achule de ani aici aris culturali memcudreo biz dat Suisa agentos directori romutat mi-au salmebit, dar zilele din mădlo băsăt skiet cu etmo. Guicare rom zânișul an tema de salubrat, ce ani cu etmo istoris imitam rom martalia vici tase, oilam rom vart undi tristic, ana bebris chadis ma xasiate blit magram, zilean apiot camu xatul, iasat cu tagiare pa misamat erialuri knepa estu aramat erialuri, zilean niștolovani, da stradat ziati stahmare bit, tab mochra mochta, iam ramdeni me matkarnis romelis Schema ta se tcătro, am nuschasta. Ce n-a xlaiertat n-a xotesc video orgoli. Romi tăt mă vine nuschavite. Și am de titlul am arăciole pe mem cu trei opase visau brat. N-a xot. Es ce mi-xma. Atas leule bi ase simgarit vuvli vas. Dav zora uguinus. Ești ce mi-chma. Vțere nu schurit. Hedrulit. Asum taurulit. El da aici la psihicul să exavit, ro, verța culdovan. Ești gangasul de schove, e susti de al culdovan. Bolo ce ca ne smita, ma ne zgar mokme da mpțovan, da. Ce obții ce-l scris în azi vreau să sigur bine să hrăbă. Da zebire ce vină Am se cuașie ce mi geni, istorie, taugă de săvăr. Gesmis? Lazet mă zvoași și ea țureți, zuieli pe luca. Gasul se surneli. Mi-am teore pe tabărul din parși. Acum mei varșenii mă spințele. Cargav, ritmav, tavaciu curtmav. Tavarie gahsodes, itsode, sheikrnuts arsuli, da gagrzelo sakartvelo. Se kide vertchel, siamak i tahu silebma. Ce mu va bigete terci? Da, martlat, arăta, am cveni, tweet da gere bulopis, dar am holot, am șexneba sem sahure, pa ho eseti, hazgasma im niștolovani. Gandhi s-a rasat suat, are pe bat, nu s-a rumogul avit, rogor dait scos palapari, es nusha, rogor izdeba, rogor hteba șerceva, da, șemde cu gavi sau cu titlul matka. Da, se vede din maglubarum, am sakmes, am sahure. Vorbit de achete. Cartul s-a numit, vă rog, am o țoaie vistvis, mi-e s-a numit elemacul rebels. Culturul meu cu idreul baromar are holod materialuri zeglebi, am video orgol și ce am stat să cartul amit didari da unicaluria, are materialul meu cu idreul bis, raude nobit. Am o video orgolis ideat, am o idea, orieta s-a zdaurț els, iseu zviadișem o credebit, cupis
შემოქმედებით, გაკეთდა არაჩვეულებრივი ვიდეო რგოლი უძრავ ძეგლებზე, ძირითადად ძველი ბათუმის და რამდენიმე ეს იყო პეტრე ახიხანი საფორტიფიკაციო ძეგლის ირგვლივ და ამის შემდეგ წამოვიდა იდეა, რატომაც არა არამატერიალური მემკვიდრეობა რომელიც არც თუ ისე პოპულარულია ჩვენ საზოგადოებაში და ფიქრობდით რომ მისი უნიკალურობა უნდა წარმოგვეჩინა ამ ვიდეო რგოლის მეშვეობით. ოღონდ რა თქმა უნდა ვიდეო რგოლი უნდა ყოფილიყო საერთაშორისო მასშტაბის, იმიტომ რომ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს საკმაოდ მასშტაბური ღონისძიებები აქვს წელს დაგეგმილი და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გამოიყენონ ეს ვიდეო რგოლიც ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, რეგიონს გაცდით ამ შემთხვევაში ამ რგოლის ის რომ არამატერიალური მემკვიდრეობის შესახებ აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოს სამეცნიერო ჯგუფი მუშაობს ბოლო რამდენიმე წელიწადია, დაახლოებით 3 წელიწადია დავიწყეთ ამაზე მუშაობა. Უკვე გვაქვს სამი არამატერიალური ძეგლი, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის ბორანო და მისი დამზადების ტექნოლოგია. პირველად, როცა დავიწყეთ მუშაობა, რომელი არამატერიალური ძეგლი გამოვყოთ და რომელიც მივანიჭოთ, მაშინ ვთქვით, რომ რატომაც არა ბორანო, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რა არის ბორანო და საკმაოდ შრომატევადი აღმოჩნდა ინტელექტუალური შრომა მეცნიერების, იმიტომ რომ მხოლოდ ბურანოზე არ იყო აქცენტი, იქ არის სხვადასხვა კუთხის რაღაც აქცენტები ხოლმე გაკეთებული კონკრეტულ კერძებში, მაგალითად ხაჭაპური. გვინდოდა ხაჭაპურის დამზადებისთვის სტატუსის მინიჭება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეროვნულ სააგენტოში, როცა გავდივართ ამ კონსულტაციებს და საბჭო წყვეტს, საბჭომ სწორად შეაფასა ხაჭაპური კი არა ხაჭაპურის დამზადების ტექნოლოგია, იმიტომ რომ იქ არის აჭარული ხაჭაპური, მეგრული ხაჭაპური, იმერული ხაჭაპური და მრავალფეროვნება არ გამოვყოთ, იყო ეგ ვარიანტი. ასევე რა თქმა უნდა განდაგანა. განდაგანა პირველად არ დაიდგა როგორც განდაგანა, იყო თავისი ხალხური საწყისები და აქაც საკმაოდ შრომატევადი აღმოჩნდა საბჭოსთან მუშაობა და ჩაეწერა განდაგანა და ხალხური საწყისები. რაც შეეხება ფელუკას, ლაზურ ნავს, ზვიადი საუბრებს ამის შესახებ. ერთადერთი ადამიანი შემორჩა ჭარაში, რომელიც ამზადებს და ისიც უკვე ასაკის გამო ვეღარ შეუძლია და ვფიქრობ, რომ უნდა შემორჩეს ეს ტრადიცია და ვიღაცამ მაინც უნდა გააღვიძოს ისე, როგორც ქართული სუფრის დამზადების ტექნოლოგია შემორჩა და რამდენიმე დეტალი, რომელიც ამ ვიდეო რგოლში რა თქმა უნდა ვერ ჩავატიეთ, აქ არ არის მხოლოდ აჭარის კულტურის ტრადიცია წარმოდგენილი, არ არის მთლიანად საქართველოს დეტალი. რა თქმა უნდა, სწორედ ეს დეტალია ჩვენი იდენტობისთვის უმნიშვნელოვანესი და ზვიადთან მინდა გადავიდე კითხვით. დიდი მადლობა იმ ვიდეო რგოლისთვის, რომელიც ვიხილეთ. რა თქმა უნდა, ერთია, როდესაც იცი შენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა, ცნობიერება ამ ყველაფერს, მაგრამ მეორე, როდესაც ეხები უკვე ამ ყველაფერს და შენ როგორც რეჟისორის თვალით უკვე უყურებ და შემდეგ აცოცხლებ და აჩვენებ შენს ტელემაყურებელს, შენი ემოციებით დავიწყოთ და შემდეგ გავარძელოთ სხვა დანარჩენით. მადლობა პირველში, რომ ეთერშია თქვენთან. ასე მადლობა მინდა უთხრა ჩემს ოპერატორს, არაჩვეულებრივ გიორგი სკობულენს, ასე გუნდის წევრებს, ლალი ბერძენშვილს და ირაკლი ქათამაძეს. და საინტერესო არის ის, რომ როდესაც ეხები, სწორედაც ხვდები, რომ არაფერი არ იცი, იმიტომ რომ მე ადამიანი, რომელიც ზოგადად არ გამოვირჩევი ამ კუთხით, პათოსით, რომ რაღაცა ის განსაკუთრებით ძველში ვიჩხრიკო და რაღაც დავინტერესდე, ისეთი ემოციები მოიტანა ამ პროექტმა, სიტყვებით რთული ამის გადმოცემა. საინტერესო არის ის ყველაფერი, რომ ხვდები, რომ ადამიანები, რომლებმაც ეს ყველაფერი მოიტანეს დღემდე, ძაღლ სანამ ეთერში შევიდოდით, საუბრობდით, ხვდები, რომ ეს ყველაფერი ცნობიერად გაკეთებული მათი მხრიდან. ეს არის ინსტინქტურ დონეზე, ისინი აცნობიერებენ ძალიან კარგად, რას აკეთებენ. ეხლა მაგალითად იგივე ლურჯი სუფრის თემა რო ავიღოთ, ხო, ორმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ ეს უძველესი თემა გამოეძიებინა და დაედგინა უძველესი მეთოდი, თუ როგორ მზადდებოდა. ეხლა ამას ადამიანი ეს ჰაერზე არ გააკეთებს, ხო, იგივე საუბარი მაქვს თინა კანდელაძე კლდიაშვილზე უკაცრავად, რომელიც კრებში არის გადაღებული ლურჯის სუფრის დამზადების პროცესში. ყველაზე მთავარი რაც არის ამ პროცესში გრძნობ, რომ ეს არის შენი იდენტობა და ამის აღმოჩენა არის ისეთი ემოცია, ძალიან საინტერესო, როდესაც ის, ასე ვთქვათ, ემოციური ნაწილი, რომელიც საერთო არ მუშაობდა, იყო დახურული შენში რა და უცებ ხვდები, რომ ეს ყველაფერი გეხება და ძალიან ძალიან შენია.
Da, albat am văzut niște lucruri, probleme să te scheda, ai am tradiție, mi-a scăzut biscuit, ha, s-a cumpărat. Da, s-a interesat sloganii, ha, scăzut sacartulul, da, scăzut sacartulul, ai am as martva, nu promesul de gardzeu. Este de ce în arciună, da, au țevat unde gardzeu. Ce vreau să spun în istoria, rom, gardzeloț, de ce în arciună, sacartulul, ce în. Ძალიან ბევრი უნდა გვესაუბრა ამ თემის ირგვლივ, მაგრამ კურიერის დროა ჩვენს ეთერში.